გამარჯობა. ეს გადაცემა უცხოსუნელია, მე მისი წამყვანი ალეკო თილაიშვილი ვარ. გრძელდება მეხუთე სეზონი ველურ ბუნებაში და დღევანდელი დღე როგორც წინ ამორბედი გადაცემები არ იქნება გამონაკლისი, გამოვედით გარეთ ბუნებაში. ამჯერად ვარ ზღვის სანაპიროზე და თემასთან ახლოს მოამზადებ თევს. შევწავ ძალიან უცნაური მეთოდით, რომელსაც გასწავლით, როგორ უნდა მოამზადო, ძალიან გემრიელი, საუცხოო და ამავდროულად მინიმალური დანახარჯები. Ну, მოკლედ, თევზი შეგვიძლია მოიპოვოთ ზღვაში, ლიმონი მოყრიფოთ ბაღში, კიტრი მოიყვანოთ ბოსტანში და ასე შემდეგ. მოკლედ, ეხა მე მოვთავსდები კომფორტულად, მოვიწყობ აქ კომფორტს და ну, შეუდგები საქმეს. მოკლედ, ჭირდება რა? ჭირდება, რა თქმა უნდა, თევზი. ამ შემთხვევაში არის ჩვენ შავი ზღვის აქვე დაჭერილი გარბული, ლიმონი დაგჭირდება, სუნელებს რაც შეეხება, ცოტა ძირა, ხმელი ქინძი და პაპრიკა. პარაგაცები, რასაც პროცესში აგიხსნით, ეს ყველაფერი უკვე სოუსისთვის. მოკლედ, შეუდგეთ საქმეს. გავიკეთოთ ხელსათმანები. ჰა? Ну, рагас არის შემში ქირურგის. თუჯი სტაფა, ну, რომელსაც ან კეცი, რა, როგორ თქვენ გენებოთ, ჭურჭელი, რომელსაც არ აქვს პლასმასის დეტალები, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უნდა გამოვაცხოთ. მაშ ასე, ავიღოთ თევზი, გასვაკეთებთ. არაფერს განსაკუთრებულს, აი ესე ჩავსერავთ და ყველაზე დიდი პრობლემა, რაც მე მჭირს დღეს, ეს არის ჩემი დაუდევრობის გამო, დამრჩა ჩემი სამზარეულო სამუშაო დანა და მიწევს აი ესეთი караკის წასასვლელი დანით მუშაობა. მაგრამ ამაშიც არის რაღაც ველური. როზმარინის ორი ღერო სავსებით საკმარისია. კარგად დავამარილო თევზი. შიგნით გარეთ. თევზი ზედმეტმარილს არ აისწოვს, ამის არ შეგეშინდეთ. შემდეგ რას ვაკეთებთ? ზეთი. და ლიმონი. აი ესეთ ნაჭრებად დავჭრათ ლიმონი. აი, დაახლოებით ესე გამოიყურება ეს ყველაფერი. ეხა ის გადაგვშენია რომ მოვაყაროთ სუნელები. პაპრიკა. ცოტა შეიძლება პაპრიკის დამატება. დავახუროთ თავზე, დავტოვეთ რამოდენიმე წუთი და დავიწყოთ ღუმელის გაკეთება. ასე ეხა მე თქვენ გასწავლით უმარტივეს გზას, როგორ შეიძლება პიტაბუ ზღვის სანაპიროზე ან პლაჟზე გავაკეთოთ იმპროვიზირებული ღუმელი. უნდა გავაკეთოთ საღრმავება, უნდა ამოვცხაროთ ხელით. რადიუსიბა სიღრმის, ანუ უნდა იყოს ისეთი, რომ ტაფა ჩავატიოთ, ანუ ის ჭურჭელი, რომელშიც უკვე თევზი გვაქვს მოთავსებული. ერთი რჩევა რა, თხოვნა, მეგობრებო, თუ გადაწყვეტთ, როგორც მე, აი ესე პლაჟზე მოამზადოთ და დაანთოთ კოცონი, ამისთვის დაგჭირდებათ შეთანხმება ადმინისტრაციასთან, ან დაცვის პოლიციასთან, ან თუ ბულვარის ტერიტორიაზე აკეთებს, ბულვარის ადმინისტრაციასთან, რომ დაგხსნათ ნება ცეცხლის დანთებაზე, ისევე როგორც მე მოვიხეს და დამთეს ნება. პრინციპი საკმარისია უკვე. ეხა რა ვშვებით? ნახშირი. შეგიძლიათ ნახშირის მაგივრად გამოიყენოთ ის ხის ნარჩენები და ნაფოტები, რომელსაც ზღვარი ყავს, საკმაოდ ადვილად ეკიდება ცეცხლი და კარგად იწვის. სპირტი. და ასანთი.
ვადროთ ეხა რამოდენიმე წამი, რომ კარგად გაგვივდეს ნახშირი და უკვე ზემოდან მოვათავსებ ტაფას და ნუ პროცესს თანდათან თანმიმდევრობით აგიხსნით რა და როგორ. მოკლედ, ნაკვერცხალი კარგად არის, უკვე გაგვივდა ნახშირი. ვიღებ ჩვენს ტაფას. ესე ვდგამთ. და დარჩენილ ნახშირს ცოტა სპირტი. და ჩაუკიდოთ. გარშემო რაც არის ნახშირი, ესეც კარგად გაგვივდება და ბოლოს აი ესე ზემოდან მიწას მივაყრით, რომ კარგად ჩაშუშდეს. მეტი არაფერი. ამასობაში მე სანამ ეს მომზადდება, მომზადებ ეგრეთ წოდებულ სოუსს, ეს იქნება არაჟნის სოუსი მდოგვით და მწვანილებით. წავედი. რაც ეხება სოუსს, ანუ მთავარი ინგრედიენტი არის არაჟანი, გაგვჭირდება ორი სუფრის კოვზი. ესე. ნახევარი სუფრის კოვზი მდოგვი. ეხა ეს ყველაფერი კარგად აურიოთ. ანუ მდოგვი მთლიანად უნდა გავხსნათ არაჟანში. ესე. მარილი. ნუ მარილი გემოვნებით პრინციპში, იმიტომ რომ თევს აქვს თავისი მარილი. გავხსნათ, აურიოთ კარგად. ცოტა ლიმნის წვენი დაუმატოთ. უნდა აღინიშნოს, რომ მარტი მაინც თავისაშვება, იმიტომ რომ საკმაოდ აცივდა, გრილმა ქარმა დაუბერა, მაგრამ განწყობას მაინც ვინარჩუნებთ, იმიტომ რომ მოლოდინი მაქვს ძალიან გემრიელი შეჭამანის. ეხა ცოტა კამა, აი ეს ხელი შეგვიძლია, რომ დავაკუცმაცოთ და ჩავყაროთ. ამასაც ეხა ესე კარგად ამოურიოთ. ეხა ბოლოს აქ დაუმატოთ კიტრი. დავჭრათ აი ესეთ მომცრო ზომის კუბებად და ტექსტურისთვის კარგია. პრინციპში მივიღეთ ერთგვარი ბერძნული სოუსი, ძაძიკის რაღაც ნაირსახეობა. კაია. ამოურიოთ ეხა ამ ყველაფერს. და გადავდგათ გვერდზე და დაველოდოთ თავარი კერძის მომზადებას. მომზადების დრო პრინციპში დაახლოებით 40 წუთი მაქსიმუმ. მაშა, ასე მეგობრებო, დროა გადავხადოთ თავი ჩვენს შედევრს. ვაიმე, რა სუნი და რა სასწაული ამბავი ამოვარდა. ვაიმე, რაღაცა ფანტასტიკური გამოგვივიდა. სასწაული. ნახოთ ეხა საბოლოო ჯამში რა მივიდა. აუ!
რამაგარია. აუ რამაგარია. და აიმე რამაგარი სუნიაკ და რასასწაული რამე გამომივიდა. აიმე რამაგარია. ერთი სული მაქვს, როდის გავსინჯავ? იდეალურად არის მომზადებული თევზი. იდეალურად. აი ესე. რავად ავტოვებ ამას. ესე. ცოტა სოუსი. ცოტა ნაგდიპური. ვაიმე. იცი რა შეიძლება რო შევადარო? არაფერს. ეს არის იდეალურად მომზადებული თევზი იდეალურ პირობებში. უგემრიელესია ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე. არაფერი ზედმეტი არ არის და ყველა გემო, ის ინგრედიენტი რაც უყავით თევზს, ყველაფერი იგრძნობა ზომიერად და ძალიან ბალანსირებული გემო აქვს და სოუსის რაღაც განსაკუთრებულ გემოს ზენს ამ ყველაფერს. მოკლედ იდეალურია. ოღონდ მართლა. ვაიმე რა მაგარი. მოკლედ, მეგობრებო. აუცილებლად დაასუფთავეთ ყველაფერი. ჩააქრეთ ცეცხლი. გაუფრთხილდით გარემოს, მე კი მომდენო ხუთშაბათამდე გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, კარგად ბრძანდებოდეთ. ეს რა არის?